მიუხედავად ძალადობისა. Გაიმარჯვა ევროპამ და გაიმარჯვა ქართველებმა. Გაიმარჯვა ქვეყნის ევროპულმა მომავალმა. Გაიმარჯვა ოპოზიციამ და დამარცხდა ქართული ოცნება. ივანიშვილის დრო დასრულდა. დღეს ნახეთ ჩვენ იმ ეგზიტ პოლებში, რომელიც ახლა გამოქვეყნდა. ქართველმა ხალხმა ამ ისტორიულ არჩევნებზე გააკეთა არჩევანი კოალიციურ მთავრობაზე. Coaliciur ხელისუფლებაზე. Ჩვენ am ndobas, რომელიც მივიღეთ ქართველი ხალხისგან, ვეპყრობით ძალიან დიდი პასუხისმგებლობით. Შესაბამისად, უმოკლეს დროში, სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, რომლებმაც გადალახეს საარჩევნო ბარიერი, ჩვენ დავიწყებთ ვოლაპარაკებებს კოალიციური მთავრობის ფორმირებაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანას აუცილებლად შეიყვანს ევროკავშირში. Აქვე მინდა ხაზი გაუსვა პრეზიდენტი ზურაბიშვილის როლს. Ძალიან მნიშვნელოვანია ის ქარტია, ქართული ქარტია, რომელსაც ყველა ოპოზიციურმა პარტიამ, რომელმაც დღეს მიიღო ქართველი ხალხის ნდობა და ხელისუფლების მანდატი, არის ამავდროულად ხელმომწერი ქართული ქარტიის. შესაბამისად, დიდი იმედი მაქვს, რომ ასევე უმოკლეს დროში პრეზიდენტი ზურაბიშვილის ჩართულობით შეიქმნება პროცესი ქართული ქარტიის ირგვლივ, იმისთვის, რომ დაკომპლექტდეს მთავრობა და ჩვენი ქვეყანა დაბრუნდეს ევროპული განვითარების გზაზე. როგორც ნახეთ ეგზიტ პოლში, განსხვავება არის ძალიან დიდი. ოპოზიციამ დიდი უპირატესობით მოიგო, 10%-იანი უპირატესობით მოიგო ოპოზიციამ და დარწმუნებული ვარ, რომ საარჩევნო შედეგებში, რომელიც სულ რამდენიმე საათში მოვა, ეს მარჟა, ეს უპირატესობა ოპოზიციისთვის კიდევ უფრო დიდი იქნება. Და შესაბამისად, კიდევ უფრო დიდი იქნება ჩვენი საერთო ეროვნული ევროპული გამარჯვება. Დიდი მადლობა, ყველა უძლესი მადლობა საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, რომელიც დღეს მივიდა და გააკეთა ევროპული არჩევანი. მათი შვილებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. წინ ევროპისკენ, წინ საქართველო!